კომპანია საფერავი 26 მარტს შეუერთა არაკომერციულ ორგანიზაციას სადაგის გუნდს და დაბა წნორში ადგილობრივი სტადიონი საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან გაწმინდა. Ჩვენ ერთად შევძელით სტადიონის გასუფთავება, რათა აქ მცხოვრებმა ბავშვებმა კავკასიონის თვალწარმტაცი ხედის ფონზე კვლავ შეძლონ ფეხბურთის თამაში თუ სხვა სპორტულ ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება. Садаги – არაკომერციული საზოგადოებრივი ორგანიზაცია, რომელიც მიზნად ისახავს ერთი იდეის გარშემო მოქალაქეთა გაერთიანებას, რადგან საქართველოს ბუნება ყოველი ჩვენგანის საერთო სიმდიდრე და ერთობლივი საზრუნავია. Ადამიანების გაერთიანებით და საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებით გუჯერა, რომ საქართველოს გარემოს დაცვითი საკითხები კიდევ უფრო აქტუალური გახდება. Მკვეთრად ამაღლდება საზოგადოებრივი თვითშეგნება. Შედეგად კი მივიღებთ სუფთა, ძლიერ და სილამაზით გამორჩეულ ქვეყანას. დასუფთავების დროს მოვახერხეთ ვიდეო გადაღება და სადაგის თანადამფუძნებელს, ნიკოლოზ შურღაიასაც გავესაუბრეთ. Გამარჯობა, ჩვენ ვართ საქართველოს დამლაგებელთა გილდია, სადაგი. Დღეს წნორში ვართ, წნორის სტადიონზე, წნორის მილანის სტადიონზე და აგერ 20-25 ადამიანი დაახლოებით თბილისიდან ჩამოვედით. საბა ჩვენ ჩამოყვა, გიორგი და ანდრია, აქაური ბიჭები არიან, წმორელები თავისი სურვილით შემოგვიაცნენ და დავალაგეთ აქაურობა. თითქმის ერთი სავსე მანქანა ნაგავი შევაგროვეთ და მგონია, რომ აქაური ბიჭებსაც ძალიან მოეწონათ ეს საქმე, რომ სუფთა იყოს ჩვენი ქვეყანა, არ დავანაგვიანოთ და გავაძლიეროთ საქართველო. ჩვენ გვჯერა, რომ არ დანაგვიანება და დანაგვიანებულის დალაგება უბრალო საქმე არ არის. ვინც დათო ტურაშვილის სიტყვებით, ვინც დალაგება შეძლებს, ის ბევრი სხვა რამის გაკეთებასაც შეძლებს და ჩვენ გვჯერა, რომ ჩვენი ქვეყანა ბევრად უფრო სუფთად და დალაგებულად შეგვიძლია ვაქციოთ თანმიმდევრული შრომით, მონდომებით, ერთიანობით. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ნუ დაანაგვიანებ, გააძლიერე საქართველო. აღსანიშნავია, რომ სადაგს უერთდებიან დაინტერესებული მოქალაქეები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. მაგალითად, სენაკელი გიგაგოგია, რომელმაც გაიგო ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ. შეუერთდა მათ და დანარჩენ გუნდთან ერთად დადის საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. ზრუნავს სამშობლოს სისუფთავეზე. ჩვენი აქ ჩამოსვლის ძირითადი მოტივი არის, რომ ავამაღლოთ საზოგადოებაში ცნობიერება, რომ ეს სამშობლო არის ჩვენი და ჩვენივე ძალისხმევით უნდა შევინარჩუნოთ ის ისეთივე ლამაზი, როგორიც არის. მე პირადად სენაკიდან ჩამოვედი დღეს წნორში და მიუხედავად იმისა, რომ ჩემი დაყელი ნაგავი არ არის, ჩემს ბიძაშვილებთან ერთად ერთიანი ძალისხმევით ვასუფთავებთ წნორს. სადაგის გარემოს დაცვითი აქტივობა ამითი არ სრულდება. დაახლოებით ერთ თვეში, აპრილის ბოლოსკენ, კიდევ აპირებს სადაგის ორგანიზაცია მოხალისეობრივად სხვა რეგიონებში დასუფთავების აქციის მოწყობას, ასე რომ თუ გაქვთ სურვილი, რომ თქვენ საერთოდ ამ აქტივობებში თვალყური ადევნეთ სადაგის ფეისბუქ გვერდს და შემოგვიერთით. უყურადღებოთ არც ადგილობრივებმა დაგვტოვეს. ასე, გიორგიმ და ანდრიამ დაგვინახეს, შემოგვიერთდნენ მეგობრებთან ერთად და თავად შეაგროვეს ნარჩენები და ერთად დავასუფთავეთ მოედანი. Მე მინდა მოგიწოდოთ ყველამ, რომ დავასუფთავოთ საქართველო და გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყანა. მე მინდა, რომ შევუერთდე ამ ყველა ხალხს, სადაგს თვითონ და მინდა, რომ ყველამ გუნდურად ერთად დავასუფთავოთ გარემო. მეც ასევე მინდა, რომ შევუერთდე სადაგს და ასევე მინდა, რომ ჯერ დავიწყო ჩემი სოფლით, მე გადავიდე ქალაქებზე და მინდა, რომ მთელი სოფლიო დავიცვა ამ სიბინძურისგან და მინდა, რომ ჩემი გუნდი შეექმნა, ასევე მინდა, რომ ჩემი მაისურები შეექმნა, არ დააბინძუროთ და მინდა, რომ ჩვენი მომავალი ბავშვები და ყველანი იყვნენ გასუფთავებულ ქვეყანაში და აქ იცხოვრონ. დღეისათვის სულ ეს არის, მაგრამ ჩვენ ამაზე არ გავჩერდებით. აპრილის ბოლოს გეგმავთ საქართველოს დასუფთავების გაგრძელებას და აუცილებლად გამოვაცხადებთ ადგილის მისამართს, სადაც ვაპირებთ ჩასვლას. შემოგვიერთდით. ერთად ბევრი რამის გაკეთებას შევძლებთ.